მიაწე კაცო, მიაწე. მოიცა კალო. შეყე კაცო, შეყე. მოიცა კალო. ჩუბად კაცო მისოფლები არ გახვიცო. აიღე აგური. დაიკარგე ბიჭო აქედან. გადააგდე ბიჭო ეგ აგური, დამეკარგე აქედან. მე ხესად ჯანდაბაში დავყენებია ბეკლუჩეტელი. დრის სახლის კი არ გეკუთვნისა. გავხრებულ სარაეშის კი უთუსბირი მომთხოვეს მე მაგათი. აქა მშვიდობა. მშვიდობა ამ ოჯახს. ოჯახს არა ისა. მიდი ბიჭო, ქრისტიანაზიას მიეშვი. პარკი შემოდი. ვაჟა, რა ხდება? თამარა დედა გაცოცხლებულა საწყალი და სააქაოს ალაგებს. მიცვალებულზე რატომ ხუმრობას? აბა ხუმრობის მეტი რა დაგვრჩენია. შემოგვისახლეს მეზობლები. ფაფუ თამარა დედას ოთახი. ვინ არიან? ახალგაზრდა ცოლ-ქმარია ბავშვით. ის გვერდით ოთახი განთავისუფლდა? არა, ვიღაც შეასახლეს. კოოპერატივი არ გინდა? შესატანი რამდენია? 7000 მონეტია. ნინო. აგიდაზე დადი. წავედი გაკვეთილი დამესხოლდი. მოგიხერხებ რამეს? პასპორტი. ბედზე მხედრობამ ბარდავისაგან გაილაშქრა. ბედსა და შვესა ზედა ლაშასა მიხმართეს ვარდავად, დიდად და ძველად ქალაქად. აქ გაუმარჯვენიათ დიდი დავლისა და მრავალრიცხოვანი ტყვეებით დაბრუნებული. მერე თამარისა და ძისა მისის გაეწე გამატარე. გაატარე. მოწყალება გამოუჩენიათ და გზაშივე გაუთავისუფლებიათ 30000 ტყვე. ამის შემდეგ ქართველებს რამდენიმე მცირე მასშტაბის ბრძოლა გადაუხდიათ. ეს იყო უმთავრესად არა მომხდური მტრის წინააღმდეგ ბრძოლა, არამედ ლაშქრობანი მტრულად განწყობილი სასულთნოების წინააღმდეგ. ახლა არ ჩამოვთვლით მათ, ისტორიკოსები წვრილ ლაშქრობებს ეძახიან. მაგრამ ამასთან დაკავშირებით ერთ საკითხზე მინდა შევაჩეროთ. ჩვენ მივეჩვიეთ იმ აზრის, რომ ქართველი ხალხი მუდამ საკუთარ მიწა-წყალზე შემოსეულ მტერს იგერიებდა და ის განუწყვეტელი ომები, რასაც იგი საუკუნეების განმავლობაში ეხდიდა. ხალხი დასარბევად მოსულებს ებრძოდა. ეველი სართულია. ვაჟა. სამსაკლია 15. რა ბრძანეთ? შენ არ მკითხე რომელი საათია? არა.
სად ვიდიხარ? საბავშვო რედაქციაში. რა ბედნიერება, ბავშვობა, ახალგაზრდობა. არ მინდა ბატონო, არა. რა თავში ვიხლი ახალგაზრდობა? ყველაფერი თავიდან დაიწყო? უკვე დამთავრებული დაბეჭდილი წიგნი თავიდან წერო და რედაქციებში ვიწანწალო? შემეშვით უძო. მეტაროველი სართულია. ყველაზე კარგი ის ასაკი არა ასაკი სასხარ. და რა ბედნიერებაა ბოლოს რომ იღლები. ვადარა მოთხრობა. შემდეგ ნომერში დაგებერთა. ბაჭო, რატომ არ განცხადებას შენ წიგნს? ჯერ მაგდენი მასალა არ დამგროვებია. მიკვირს და გამკვირვებია. რა უნდა ამას? აიღო საკაღალდე, ჩადოში რამოდენიმე მოთხრობა, ჩაიტანო გამომცემლობაში, დაადო ერთი განცხადება და შეუტანო დირექტორს. ჩადგება საკაღალდე რიგში და ივლის მერე უშენო. რა უნდა ამას? წერალთა კავშირის წევრი რომ გახდე, წიგნები უნდა გამოუშვა დროზე. და წიგნები რომ გამოუშვა, განცხადება უნდა დაწერო დროზე. ბინასაც მიიღე დროზე. ბინის გამო შევიდე მწერალთა კავშირში? აბა როგორ გინდა? ბატონო ამირან, მომისმინეთ ერთი წუთით. ძალიან გთხოვთ, ერთი წუთით მომისმინეთ. ბატონო ამირან, გთხოვთ. თამა შენ მეძებდი? ხო, აქა ვარ დაბლო. საში ჩამოუშვი, თორემ არა მომიშვებენ. პასპორტი? კი, პასპორტი მაქვს. ხო, კარგი. კარგი, ამოვალ ახლა. უკანონოდ შესახლდა? ამიტომ დამირეკე სკოლაში მოდიო. კი, ძალად შეამტრია გარები. ფისნებურად შესახდა. ეგრეც ხდება? კარგი, ახლა ყველაფერი ხდება აქ. დაწერ განცხადებას, იმართავ აღმასკომს, განიხილავენ. გამოასახლებენ იმ ბინიდან და შენ მოგცემენ. გეკუთვნის. ეხლა ბავშვიანი ქალის გამომაგდებინებ ბინიდან. აბა, რა გინდა? არაფერი. არაფერი. ელისოზე მაინც იფიქრე, როდემდე იცხოვროს ინვესტიან ბინაში. რაო ექიმები რა შეუნებია? ყველაფერი რიგზია. აიღე, ნუ იპრანჭერ მე კიდევ. ნუ ნერვიულ. მოივლება ყველაფერს. მაცალე რა ცოტა ხარ. განცხადებას არ დავწევ, თამას. ხო, ვიცი. არ დაწერ, არ წახვალ, არ შეაწუხებ არავის. შენ გონი არ ვიცი, რა ხასიათიც აგაქვს. ბინის რიგი როდის გიწევს? რა ვიცი. ახლა წერენ, ახალ დაქორწინებულებს პირდაპირ ზაგში უნდა ჩავაბაროთ, გასაღებია. ის დრო ხომ არ არის შედაელისო, გაეყარო და თავიდან მოაწეროთ ხელი. შანსი რო არ გავუშვათ, ხელიდან. მიდი. მოდივარ რა. მოყავს. მიდი. ბიჭო, კიდე დაგიჭირე სულა. ო რა, რა ვიცი, გადამეკიდა. შენ კიდევ გიტარით დადი ხარ ამოდონე კაცი. ო, აბა რა გინდა, ავტომატი დავიჭირო რა? მოიცა, შენთვისაც მოვიცლი. ათი კაპიტი მაიდა. მიდი რა ქალა საქმე ნახე და.
აბა თავიდან დაიწყე. ჩემო კარგო ქვეყანა, რაზედ მოგიწყენია, აწმყო თუ არ აქ წყალობს, მომავალი შენია. მერე? თუმცა ძველნი დაგშორდნენ. ახალი ხომ შენია. წაიკითხე კიდევ 5 ჯერ და გეცოდინება. გამანებე რა თავი დავიღალე. დაუჯერე შენ მანდ ისოდე და თუ რომ მევიცი შენი. უყურე შენ. ბანდიტი. თახედო შენ. მოგძანდით ბატონო გოგი. შემოგძანდით. შეძლებოდა დუშმანი ძირფესვიანად მოგთხრიდა, მაგრამ ერთსტრულად ხვდებოდა ძველი ქართლი და კოლხი. სად მუშაობს? წერალია. ცოცხალი? სულეგა? არა, რატომ? განყოფილება ავარია, დოქტორია. ექიმია? აგიმ წერალიაო კაცო ვერ გავიგე. ცოლი ყავს? არა. იმიტომაც დადის ღილა წვადილი. რა? ხილი აქვს მეთქია წვადილი, ეგ. არცეყოლია? არა. რატომ? ალბათ არ უნდოდა. დიდარია? პატივსანი კაცი როგორ იქნება მდიდარი? აბა ჩემსავით გაფხეკელი და უბინაო? არა, რატომ? ბინა კი მართლა ძალიან დიდი აქვს. რამდენი თახია? 4. ცხოვრობს რა ხალხი? მაშაზე რას ამბობს, შემსავით სახელიანი გახდებაო? ეგ ვინ იცის წინასწარ? ნეტა შენერი ბრანჯებოდა ელო. ბედი ჩაგვარდნია ხელში. იმას იმოტოლობინა რა თუნდა თქვენ კი აქ წდებით წელში და. მე შენ ადგილას. რაც შეუძლია გვეხმარება. ვაჟაძია ჯვაჭკები მომიტანე? კი. თბილისია? თბილისია. მე ხომ გითხარი საზღვარგარეთული მომიტანე თქო. საზღვარგარეთული ვერ ვიშოვნა. ჯერ თქვენ ბინას არავინ არ მოგცემთ ელო. ისმინე. შენ და ვაჟა გაეყრებით. ფიქტიურად ახალო გაიგე? მერე შენ გაყოფი ცოლა და გოგის. ხო, ისე ფიქტიურად. და კანონით ჩაეწერები გოგისთან ბინაში. მერე გაეყრები ნაღდად გოგისა და ისე ვაჟას მოიყო ცოლად, ქმრადაკაც. მერე გოგის გაუყოფი ბინას და ვაჟა რომ ხალხში გამოჭენდება და ცოტა ფულს იშოვნის, აი ესე ნაწილ-ნაწილ გადაუხდით. სიბერეში გამოადგება, არავინ არ წავაგებს. ამ ბინას კი მე დავიტოვებდი. დედაში, ვიცხოვრო, ჭირი ხალხინიაკა. ფიქტიური გაყრა მაინც დაგჭირდება დგენაც. ის ბინა რომ არ დაკარგოთ აი კლდანში. ამ ბინას კი მე დავიტოვებდი, ბებია თქვენი სიკვდილის შემდეგ. ეს როგორ? ელო, ბინა რომ მიიღო, ამას ჩამოგართმევენ და სხვას დაუპირებენ მიყიდვას და მე უნდა ვიბრძოლო. არაჯობია მიღების წინ გაეყაროთ. მე ვცოლად გავყოფი ვაჟას ფიქტიურად. ბინას ვიტოვებ, ფულს ხელში გაძლევთ. მერე კი გიბრუნებ ქმარს სახსალმაცსა. და იცხოვრეთ ქატო იქა ქვილი აქა. რა არის გაუგებარი? ამდენი გაყრა გამოყრა რა უბედურება. თუ ცხოვრება გინდა მეტიც უნდა ქნაელო. სოლიკოსათვის რო ირჯები რა მოგთადრა, მაგას დანახვა არ უნდა. ძალიან კარგადაც ვხედავ. ეგრე მაგდებელი ვარ შენი რომ. მაგმუტრუქ სხვა ვინა მეცადინებდა შენს გარდა. ან ფულის ად არის მაგდენი კაც? იმ ტრისტანმა კინაღამ რომ მომკლა და საამწყობოში რომ მომაკითხა, აი ეგრე მეგონა ელო რო სხვასთან მოვიდა მეთქი. დაწყვეტილი ვარ ქალი, მაღაზიაში ისევ რევიზია მიზის. ამოაქვთ არასული რა ელო რა აღარ შემიძლია. მაგრამ ჩემი შემშინებელი ჯერ დავადებულა ელო. აბა რას ვაკეთებ? დარჩენილებას აპირებ.
მაგარია. წედი დედა გენაცვალა სახში მაცადილი. ბატონო გოგი, ეს ჩემი ძმის გამოხდილი არაყია, მიირთით. შენ ძმა გყავს ლოლიტა? აუ დედა მამიკრეს. როგორ? როგორ და სოფელში მაგის დამშოშინებელი არავინ არ იყო. სულ ჩხუბში და აყალმაყალში ერია. ერთი სიტყვით რო იტყვიან, მაგარი იყო რა. ერთხელაც წინა დღის ნაცემი კაცი მოადგა კარზე და დაუძახა ბარნაბა. გამოვიდა ეს კაცი წელზე მოჩიშველი აი ესე ბალკონზე, ეგონა ხაშზე თუ მეპატიჟებიანო. გადმოიღო იმ კაცმაც ბერდენკა და არ რეკა ტყუიაში გშუბლში. დავარდნამდე არ დაყვასული. ახი იყო მაგასეთ. აკი მთელი სოფელი იძახო და ახი იყო მაგასეთ. ნამდვილად მადლობელი დაგჭები. ახლო კაცია. ერთ სკოლაში ვასწავლეთ. შემოდი გაგაცნო. ჩემო ვაჟა, ეს ის კაცია, ვისაც გეუბნებოდი. გაიცანეთ. გამარჯობათ. სამი ოთახია კი. ერთმანეთის ჯინაზე კარებს არცერთი არ აღებს და. ქაბორტი გასაღები აბა რა მექნა.
ძალოას გაუმარჯოს, ძალოას. მაკადეიდა როგორ არის? მადლობთ, არავის. ეს დიდი ოთახია, მაგრამ აქ მაკადეიკა ცხოვრობენ. ესენი არაცვლიან. ესენი შენ მეზობლები დარჩებიან. ერთი გეკლებათ სათავსი. ტყეები არიან. ერთად დაიბადნენ და ერთად სასხომად გამოეკერებიან რა. იტოქში ეგოთახი და მთელი ეს ბინა შენ დაგჭება. წამოდი ახლა აქეთ. ესეც ერთი ოთახი. ხავსას გაუმარჯოს, ხავსას. როგორ გიკითხოთ, ბატონო ჩემო? მადლობ ნიშტია, რა ვიცი, ნელ-ნელა ცუდად. ერთ სიგარეტი გექნება რა. შენ რო სიგარეტი არ ითხოვა ისე როგორ იქნება, ჰა? ცუდად ავარ ვერ გავედით ილას აკლდათ რა, დიდი მადლობა. წამოიხარ მეორე ოთახი ნახოთ. გამარჯობათ, იასერგო. კაიფობ რა. აგიმარჯოს. ისე როგორ ახარ? ეს შუშაბანდი ჩენი იქნება. გამარჯობა პელაგია. გამარჯობა თუ გინდა. ხა რასუნი? რასაკეთებ, ჰა? რასაც ხედა. ამასაც მასივშია. ბოდიში? რობიზო, თუ ცოტა კარდი გამოდი რა. გაიჭირა საქმე დილიდან ვერ მოათავა. ოთახ ნახევრიანი, ჩეხური გელაპარაკები. მასივში. გდანი რაღა მასივია შეკალო. მთელი ქალაქია იქ. მეც მანდა ვარ. ეგ სხვა ქალაქია, რომელსაც ქვია გდანი. მიდით, თავისუფალია. ხვიბიში დაიბადე. ხვიბიში გათხოვდი პირველად და დასუნო. დედი, მოდი გავცვალოთ. იზოლირებული რამე. აღარ მოგბეზრდა ამ ჩემისებთან, ეგრეც ვიცოდი. მეგონა მეძახდი. თუ როგორ ხოჭა სასიკვდილე შენ, ჰა? თუ როგორ მიწა. ძალიან შეგაშინა ელო. ხმა გამოდის ხო ჩემგან? გამოდის. Значит, ჩემი და ტრისტანი ისმის ხო? არაფერია მეც მესმის ხოლმე. რა გესმის? რა და სულ ის რო გელაპარაკება და შენ ხმას არ იღე? ისე რა ზელაპარაკოთ შეღამემდე. ელო, რამდენი წლის ახარ? ვიდა შენ მე მგონი ტოლები ვართ, ჰა? ორთავი ახალგაზრდები ვართ, ცხოვრება გვინდა. ეგრე გარმიზრო შეკაიქალორო. შენი ქმარი თუ მწერალი იყო აქამდე სად იყო? რატო წერენ რომ სიტყვით გამოვიდა ესა და ეს წერალიო და არ წერენ რომ სიტყვით გამოვიდა მწერალი ვაჟაო? ტელევიზორში რატომ არ აჩვენებენ, ჰა? ბინას რატომ არ გაძლევენ? ეგ მაინც გამაგებინე ქალო დედა? აუ, მეტი რა ვქნა. მუშაობთ არა ისა კიდევ რა, თქვენს რა ოქროს ეზიდებით ზოდებით ამუშაობ. ამბობ მწერალიაო, ხო? გაუშვი საბავშვო იყო ჯანდაბას, უნივერსიტეტ დამთავრებული. შენ რა დაამთავრე? პედაგოგიური. ინსტიტუტი არა? აბა უყურე. ქალო, მაგდენი გისწავლიათ. ცხოვრებაში გამოჩენილი ხართ, ტელევიზორში გამოჩენილი მწერლები სახში დაგიდე და თქვენ რა გძინავთ, ელო? მე თქვენ ადგილას ქვეყანას ავატრიალებდი, ელო? როგორ? როგორ და საქმის კეთებას მარიფათი უნდა.
ზიზიაკაბები უნდა, ფრანგული დუხები უნდა, ის უნდა, ეს უნდა გაწიო წინა და მიდი. ნანანა ნინანა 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 ნანანა ნინანა ნინანა ნინა. საქმესაც წინ წაწევდი. და კვარცაც გაიყოლიებდი. თუ არა დაიჯდეს აქ. თაფლი იყოს და დათვი თავისით მაიძებნება, ელო. კარგი, ხო ვიცი რომ შენ მაგი შემძლია რა. რა ხალხი ხარ, თავს გაყრა არ გინდა რა ფიქტიურად. აი სულ ფიქრობ ელო რომ ამ ჩემეზოგლებს რით დავეხმარო მეთქი. აი მე რა კარგი ნაქსევია. ნეტა შენ რომ ამისთვის მოცლილი ხარ. ეგ იყოს ელო და ჩემი და შენი ბინა ადრე ხომ ერთი იყო. გონი ერთი იყო. გონია და ტოროლა ერთი იყო, ერთი. განცხადებაც იმიტომ შემოიტანეთ შემოერთებაზე რომ მე ერთი იყო. და ისევ გავაერთიანოთ. გამოხსნათ აი ეს კარი. თეხედოთ იმკას. კარგს იძლევა, ჩხუბი არ მოგვივა. ჭირიქა, ხინიაკა. მერე ეგ შეიძლება? შეძლებით ყველაფერი შეიძლება ამ ცხოვრებაში ელო. ხლაპით ხელში დავდიოდი კარდაკარ. ნახლებნიკად ვიყავი აი აქა. ეხლა მიყურე. ქალაქელი ხო ვარ? ცენტრში ხო ვცხოვრობ? და ექვე მუშაობ მტრების ჯინაზე. სოფელში სახლი არა გაქვს? რატო არა რომ? სახლიც ამაქვს, კარიც ამაქვს და კაი ეზო კარბი დამოცა ბარნაბასი. მერე? რა თავში ვიხალი სოფელს, დაიწვას იმ სოფლის მომგონი. იქ რა ხეირი უნდა ნახოს კაცმა. როგორ გამოვაო ეგ საქმეო რომ მეკითხები? იმ მუშტრისაგან აღებულ ფულსო და კიდევ რაღაცას წამამატებთ და კოოპერატივში შევიტანთ. ერთად? რათა ერთად? ელო. კიდეც ერთად იყოს, ჰა? შენ შვილი გაკლია მე კიდე ქმარი. ეს ხარად კვილა, კატო იქ კვილია, ჰა? ბადარა, ჩემო ბადარა გოგონა. ჩემო ბადარა გოგონა, ჩემო ბადარა. მოდი შილო, მოდი. ელისო როგორ არის? დღეს ექიმთან მივდივარ. გაიხადე. ეს ხინკალია, ჩვენმა ახალმა მეზობელმა გამოგიგზავნა, შეჭრით. გაიხადე. რას აკეთებს? რას იძამს? წერს. ისევ მემუარებს? აბა როგორ? მოდი. დედა, ბაჟა მოვიდა. მოდი ბები გოგენა ცვალოს და ჯექი როგორ არის საქმე? არა უშავს. ელისო როგორ არის? კარგად. ხომ იცი ახლა ქვეყანას ბიჭები ჭირდება. ალბათ. ვაშკაცები ჭირდება ქვეყანას და აბა თქვენ იცით როგორ ვაშკაცებს დაუზდით სამშობლოს. მაგას აწყობილი აქვს საქმე. ჩემებს ვეღარ ვთოკავ. გაკვეთილზე ვეკითხები ფრანგი რომანტიკოსები მეთქი და ჟორესი, ტიგანა და პლატინიომ პასუხობენ. კარგად დაგიმახსოვრებია? აშაყირებენ. დედა ხინკალი გინდა? ვარგა. იცი რა სუნი აქვს? დაიღალე.
მივწიო რა, ცუდად ხვდები. არა, დღეს მომიტანეს სკოლაში. უწყება მილიციიდან. შეხომ არაფერი იცი. იქნებ შენ მოწაფეებს შეემთხვათ რანა. არა მგონია. ვიფიქრე ლოლიტას ხომ არ უპოვნეს რამე გადამალული საქონელი მეთქი. აბა რა გითხრა? ისე უკვე ორი მაღაზია გამოიცვალა. არც ზოლიკოა, მამა აბრამის ბატკანი. იმ დღეს ვიღაც ბიჭს ველოსიპედი მოპარა. გაგიჟებული შემოვარდა ლოლიტა. ხომ არ უცემია? არა, ვერ გამიგე. იმ ბიჭის დედა მოვიდა. ლოლიტას რომ დაუნახავს, ვერ მოუზომავს და გამოულანძღავს ისგან. მერე მთხოვა მიაკითხე, მილიციაში არ მიჩივლოსო. წარმომიდგენია დოინ შემოყრილი გაავებული ლოლიტა. შენატყობა მოგწონს ლოლიტა. არა, მაგრამ ყველაფერი ბუნებრივი დამაჯერებელია და მომხიბლავია რა. მაინც მეწოდება ძალიან უჭირს. აბა მას მილიციას შემგან რა უნდა? ალბათ რაღაც შეცდომა. ალბათ. ბაჟა, ლოლიტამ მელაპარაკა. მუშტარი მყავს, ორივე ბინა გავაერთიანოთ და გავყიდოთ. თან კოოპერატივში შესატანი ფულიც დაგვრჩება. მერე ბების ბინა როგორ გავყიდოთო, ეგ არ აუხსნია? თან საკუთარი ხომ არ არის. შენ რა უპასუხე? რაც შენ? როდეში ინსპექტორი ჯაგარბეგი საზის? მარცხნივ. რა გნებავთ, აქ დაკითხვა მიმდინარეობს. გაბრძანდით. უკაცრავად, უბნის ინსპექტორი ჯაგარბეგი. როგორ ახარ, ომარ? აი, როგორ თქვენი ცნობთ ერთმანეთს? ჩვენ მეზობლები ვართ. მერე და შუაღამისას რომ არ ხატოს ამ თქვენმა მეზობელმა. ხან ხეზე, ხან სხვენზე ამძვრალმა. ეს ყველაფერი რომ აკრძალულია, არ უნდა შეაგნებინოთ ერთმანეთს. ომარი მხატვარია. მე მხატვარი ვარ, მხატვარი. ხატავ. აი. მოიცა ჯერ დაკითხვა არ დამთავრებულა. ამტკიცებ მხატვარი ვარო. ეს მოქალაქეც კი დასტურებს. დაუშვათ, კარგი. რატომ არ დახატავ მაშინ ამას? ან მე რატომ არ დამხატავ? მაინცა და მაინც საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში არ ღვევ წესრიგს და ხატავ. მე პეიზაჟისტი ვარ. თბილისის ღამისეული კოლორიტი მაინტერესებს. ღამისეული. დიახ, ღამისეული. მე შეიძლება გოიმი ვარ, მაგრამ ღამით მძინავს, გაიგე? მე კი მძინავს დღე. იმიტომ რომ ბუშაობ. იმიტომ მძინავს დღე. გადავხატავ ღამე. მაშ ამერიკაში რა ქნა? იქ რო დღეა, აქ ღამეა. იქ რო ზაფხულია, აქ თოვლი მოდის. ამიტომ იმასაც პალტოვითია, რომ აგაშია საქმე, რომ თავში სულ ამერიკა გიტრიალებთ და აბნეული გაქვთ დღე და ღამე, აბა? და ჯაგარბეგი. შედი გვერდით ოთახში. შენ რაღაც გიბარები. შენ ხომ მძინავს ღამე? შეიძლება? შემოდ. პასპორტი. აქ დაიბადა, ჩვენ უბანში. დიახ. ტაჯიკი. აქ არა, იქ. გდანის მასივი. მიკრორაიონი. კვარტალი. კორპუსი 84. აქ შენ ცხოვრობ. ამ ბინაში ვარ ჩაწერილი და ვცხოვრობ, რა თქმა უნდა, მე და დედამ მივიღეთ. როგორ?
დედა და მამა გაყრილები არიან? არა, რატომ? მამა ადრე გარდაიცვალა ახალ ბინამდე. გააგრძელე. რა გავაგრძელო? სიმართლე გითხრათ მიყვირს, რაში დაგჭირდა. ამ წუთას გაკვეთილი მიცდება. სპრავკას მოგცემ? უბრალოდ დრო იფლანგება. დრო, ფული არ არის. რატო უნდა გაიფლანგოს? ძოლი, აქ არის ჩაწერილი. ჩემთან. სად შენთან? დედასთან თუ აქ? მე ჩემი მეუღლე და დედა ჩემი გლდანში ვართ ჩაწერილი ერთ ოთახში. აღრიცხვაზე ამიტომ აგვიყვანეს. შენ ცხოვრობ ბებიაშენის ბინაში. შენთან ერთად იმყოფება მაცხოვრებელი შენი ცოლი. აი? ახალი ამბავი თუ ცოლ-ქმარი ერთად ცხოვრობთ. ზემოთ შენ აჩვენე რომ ცხოვრობ გლდანში. ეხლა აჩვენებ რომ ცხოვრობ აქა. აბა ეგ როგორ გამო? ბებიის ბინას გათბობა არ აქვს. კეთილმოუწყობელია. უჭირს აქ მოხუც. ამიტომ გადავიყვანეთ გლდანში. დედა ჩემთან. ესე იგი თავისი ქალიშვილის ბინაში. მე და ჩემი ცოლი გადმოვედით აქ დროებით. დროებით? უკვე 7 თვეა ბინას იკავებთ უკანონოდ. ბებიის ბინაში ცხოვრება უკანონობაა? ეგ თქვენ ეგრე გონიათ რა. კარგი. მოდი ესე გავაკეთოთ. გადაცვალეთ ბინები. ოფიციალურად. შენ და შენი ცოლი გადმოდით აქა. ოფიციალურად. ბებიაშენი კი გადავიდეს იქა. ოფიციალურად. როგორ ეგ ხომ სისულელია? ჩვენს აღრიცხვას დავკარგავდო და ფეხბურთი ხომ არ არის მეორე ტაიმში კარები გავცვალოთ. მაშინ კარგი. ეგ ყველაფერი უნდა დაწეთ. აიღე. დაწეთ. ახსნა განმარტება. მიდი. ოლხეთის სახელმწიფოში რომ მართლაც დიდად იყო განვითარებული ვაჭრობა, აგრეთვე და ამდენად ქვეყანა ეკონომიკური და კულტურული თვალსაზრისით მაღალ დონეზე იდგა, იმითაც მითითება, რომ ბოლო რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ძველი კოლხეთის ტერიტორიაზე იმდენი რიცონის ფული აღმოაჩინეს, რამდენიც ალბათ არ რემონტი გაქვს? არა ბატონო გოგი, თქვენ გეძებდით. სულ სხვადასხვა ქვეყნის სხვადასხვა სისტემისა და ნომინალის ათასობით მონეტები, თითქმის ყველა მაშინდელი დიდი სახელმწიფოს მონეტებს ნახავთ ახლა ჩვენს ჩემი სახლის იქით ვერ ვიცხოვრებ. მილიონებს ვთავაზობდნენ, მაგრამ არ შემიძლია. ჩემი წინაპრების სული ტრიალებს ამ სახლში. ხომ გესმით, ბავშვობა, ჩემი საკუთარი. შევსვი. დიახ. ნამდვილად. რას ამართლებთ მაგათ თუ ძმახარ? ყოველ ღამე ვიჭერდნენ. ამკრიფავდნენ ჩემი სტილოს აღებავიანად. ჰაიდე სამორიგეოში. მე რას ხატავ? რატომ ხატავ? დღეა თუ ღამეა? რატომ გავს? და თუ გავს? ქურდობის გეგმას ხატავ. ყველგან ბრძოლა არსებობისათვის. ბატონო გოგი, მიირთვით, ეს ნავცხვარი ლოლიტას გამომცხვარია. ეს ლოლიტა პირდაპირ კულინარიის დიდოსტატია. მადლობა. სიმართლე გითხრა მეც მეშინია. ახლა თუ ვინმე გადაგეკიდა ხო ვიცი. ყველაფერი. არჩით ადგილებზე. თქვენი გვარი?
ვინ გნებავთ რა შეესწრა? კითხვებს აქ ჩვენ ვიძლევით. ბინა თქვენია? კი. ესენი ვინ არიან? ჩვენა ვართ. ჩემი მეგობრები არიან. ამიხსენით ბოლოს და ბოლოს. თხოვთ ყველას წარმოადგინოთ საბუთები. ვისია ბინა მიპასუხე? ჩემია, აი, ჩემი მეუღლე. მომეცი. ეს ბინა ეკუთვნის ანა ალექსანდრეს ასულ გავაშელს 1905 წელს დაბადებულს პარტიის ვეტერანს და პერსონალურ პენსიონერს. ჩემს ბებიას. ერთი წუთით. ინებეთ. აუხსენე ვაჟა. ეს ბებიის ბინა, ავადარის და თავის ქალიშვილთან დედაჩემთან გადავიყვანეთ. მე და ჩემი მეუღლე კი აქ გადმოვედით დროებით. ესე იგი ჩაუწერლად ცხოვრობთ აქ. ნაწილობრივ სწორი აღმოჩნდა. რა ხალხია პირდაპირ გაგაგიჟებენ? რომელი საათია თუ იცით? ბატონო გოგი, თქვენი ჩარევა სწორედ რომ არ არის საჭირო. მე მენდეთ. რა მოხდა, ამიხსენეთ. სიგნალი მოვიდა ქალაქის მილიციაში. ბინა უკანონოდ აქვს დაკავებული და ნაკურდალს იყოფენო ამჟამად. ისე ყოველ დღე გარყვნილებას ეწევიან. რა ხალხია გაგაგიჟებენ პირდაპირ. დარეკეს თუ განცხადება? ამას ვერ გეტყვით. ორივე. იქნება ამიხსნათ რას ნიშნავს ყოველივე ეს. ვინ ბრძანდებით? კახანინიძე, ქალაქის მილიციიდან ამყვანი ჯგუფის უფროსი. ვისი უფროსი? ამყვანი ჯგუფის. ვიღაცას დაურეკია და შეუცდენია ეს ხალხი. კიჩივიან. ჩაუწერლად ცხოვრობს. უბნის ინსპექტორიც ადასტურებს. თქვენთვის ახსნა განმარტებას ჩამოურთმევია მე მგონი. თუ ასეა გაეცალეთ. ვინ მიჩივის? საიდან? ვის უნდა გავეცალო? სად? რატომ? ჯემალ, ბიჭები გარეთ გაიყვანეთ და მანქანაში დამედოდეთ. მე ისეთი პროფესია მაქვს. ანგელოზმა გარეწავს რომ შემოჰკრას, ანგელოზი უნდა დავიჭირო. საჩივარზე რეაგირებაა საჭირო. მობრძანდი დაგოწვიეთ. მადლობთ, ეხლა ვერ დავლებ. ცოტა ხნით უნდა გამომყვეს. ხაღალდები ფორმალობა. თქვენი წამოსვლაა საჭირო. არაფერი? აბსოლუტურად. საკუთარი მანქანით წავიყვან. დავაწირინებ და მოbrunდებ. პასპორტი წამოიღეთ. პასპორტი ინსპექტორმა დაიტოვა. მაშინ პირადობის მოწმობა. გულწრფელად მაპატიეთ შეწუხებისთვის. ბოდიში, კარგად ზამდებოდით. თქვენი იმედი მაქვს. რა აქნან მაგათაც ვიღაც ინტრიგანი გადაკიდებია და ესე ის დაგვეცენ ოპერატიულად. როგორ თუ აქნან, შემოვარდნენ საბუთები, ქალთქმარი წაუყვანეს, გავარდნენ. მერთო ჩემო. ერთადერთი ქმარი. აუცილებლად გავყვებით ციმბირში. აბა არაფერი გაქვს, ვარ გქონდათ, არა? აი ეს ერთი შვილი მომიკვდეს. დარწმას გეფიცები თუ რამე წამომეღოს მე იმ დაწყევლილი მაღაზიიდან. მეზობლებს აკითხე. აგე მასწავლებლის ოჯახია, უმაღლესი განათლებით არიან. იმათ აკითხე თუ რამე წამომეღოს მე იმ დაწყევლილი მაღაზიიდან. რახან მე მაღაზიაში უშუალოდ ვეჭვიც, იმიტომ მოდით შენზე და რა. სახკას შეხედეთ თვალს რა გჭრით. არ გავიგო კიდევ რამე. თორე მიცვეთ. სპეკულაციას არავინ გაპატიეს, რაც არ უნდა მარტო ხელა დედაი. მეორედ ვეღარ გადამერჩი. არა ბატონო, არც მიფიქრია. ამას ნავთით გავწმინდა. ხომ დამსვავ ხოლმე. შენია და. თუმცა ვეღარ დაეტევი. სწორი ხარ. ამდენჯერ რომ მოგადგნენ, ვეღარ აკითხე ვინ გაგზავნით, ვინ ოხერით ხო? არ ამბობენ არაფრით. საკმარისია სტუმარი მოვიდეს. მაშინვე მილიცია მოგვადგება. წარმოადგინეთ პასპორტები. ვინ ხართ? წამოგბრძანდეთ სამორიგეოში. გავგიჟდები ნამდვილად მალე. მეც ეგრე რამატია უკეს ამოხრებმა. აბა ხელფასი ჩემ ამ ტერმა იცხოვრა. მაგ გასტრონომში რა ჯანდაბა გამაჩერებდა. ახლა კი ბაჟა. არ ამბობენ? იმ დამრეკის გვარს. რა ვიცი, არ შეიძლებაო და არც განცხადება მაჩვენეს და არც გვარი მისცეს.
მაგრეიციან ყველა უხერდა მამაძაღს ხელი უნდა დააფარო. ელო. იღაცა ყავს ეზოში შეჩენილი ხო იცი? წერზე გვიჩივის. მარუაშვილების ქურების ამბავია ეგ. ქალი არ ვიყო თუ მე გარგავიკო. სულ მაგის ნაქნარია ჩვენი აწილკე. რა ხდება ვაჟა? შედი სახლში, შედი ახლა სახლში. არაფერი. შედი. ვინ იყო? რამდენი იყო? არ გახსოვს ხო? რამდენჯერ შეიძლება გითხრათ? ჩემი ბრალი იყო. მივდიოდი ქუჩაში ნასვამი, შუაღამით. მეტრო დიდუბესთან. იქ იდგნენ ბიჭები, სიგარეტი მთხოვეს. მომეჩვენა თავხედურად. ატყდა მერე ჩხუბი. მათი სახეები არ მახსოვს, ბნელოდა. ხო, ეგ ჩემი რაიონია. გაუხსნეთ საქმეთ მაწერია შენი ჩვენება. ახლა შენ თუ გინდა დამალე, მაგრამ მეზობლებისგან შემოვიდა სიგნალი, რომ ეზოშიც რაღაცა დაგიშავებია. არა, იცი რა. მოეშვი ამ ღამის ხულიგნობასაც თუ ძმა ხარ. არ გინდა. აბა სხვა? კი ბატონო. დაწერეთ, რომ ჩემი რაიონია. დიდუბის მეტროსთან რომ საპირფარეშოა, იქ შეხვედით. შენ ხარ ჩემი ბატონი, პატარა საქმეზე. ო მაგარი მთვრალი იყავი, თავი ვერ შეიკავე. ფეხი აგიცურდა. ო იქ შველერები არკინებია. და ფედი გაიხიეთ რა. ჭრილობა არა ღრმა. დანა დასმულია და არა დარტყმული. რაღა ტუალეტში და სიბინძურაში უნდა მაკოტრიალო, შეკაიკაცო. ფანტაზია თუ არ ყოფნის, სუფთა ვერსიას მე მოგიგონებ. არ გინდა დააჭერინო გარეწრები ხო? კი ბატონო. მე რეიტყამთ თავში ხელს. რა მომიტანე ელისო? კარგად გზანდებოდეთ. გამოჯამთელებას გისურვებთ. როგორ ახარ? დამაკმაყოფილებლად. ხომიცი შენთან არ ვეწევი. ბატონმა გოგიმ გიკითხა. იყო უკვე. რა მოხდა? ნოლით არ ველაპარაკება. რატომ? მეზობლებში ამბობს ფაქტიური ქმარი დამაკარგვინა. ტრისტანი მაგათი გულისთვის პავექშიო. სოლიკო საამყოფოში უწევს. სულელია ეგ ქალი ხომიცი. შენ როგორ ახარ?
რა ხდება? ელისო. ბავშვი. იმიტომ არ გამოჩნდი ამდე ხანს. უცხება მიიღე? კი. მერე? რატომ არ გამოცხადე? ბიულეტენზე ვარ, ავად ვარ. იცი. გამოდენა კაცი, განების ტრიალებში დადიხარ. თრალი. და კიდე ასწავლებელი გქვია. მომბეზდა. გულახდილად მოიქეცი. აღიარე და მოგეშვება. წყალდაგალეინო? რა აგნებავთ ჩემგან? გულახდილად მოყევი, როგორც იყო ყველაფერი. დიდუბის მეტროსთან მშენებლობაზე გადავძვერი. ეგ მე არ მაინტერესებს. ეგ ჩემი რაიონი არ არის. აბა რა გაინტერესებთ? თუ არ გინდა გულახდილად დაეხმარო გამოძიებას, მაშინ ამას დაგიკითხა. ამა წლის 19 ივნის ღამის 11 საათზე მოქალაქე შენ უპარტიო ცხოვრები გლდანის მასივში იყო რა ძლიერი ალკოჰოლიზმის მდგომარეობაში შეუვარდა მის მეზობლად კანონიერად ცხოვრებ მარტოხელად დედას ელეონორა ჰამლეტის ასულ ცურციძეს და მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა შვილიანად ცემა შევარდნის შედეგად დაზარალებულმა აღიარა რომ არ უნდათ მისი გაუპატიურება, არამედ პირდაპირ ბინის ხელში ჩაგდების მიზნით ცემეს შვილიანად. ბინა, რომელიც ამჟამად დაკავებული აქვს მოქალაქე შენ თავისი ცოლით მათ არ ეკუთვნით ოფიციალურად, მაგრამ აგრესიულად სულ მოითხოვენ ამხანაგ ცურციძის მარტოხელა ბავშვიანი დედის ბინასაც ჩხუბით. აღნიშნული ცემა ბოროტი ხულიგნობის გამოყენებით მიმდინარეობდა საზოგადოებრივად. მეზობლებისთან დასწრებით, რომლებსაც ეძინათ. ცემის პროცესში მოქნეულმა მცირეწლოვანმა ბავშვმა სოლომონ მუსტაფას-დე ცურციძემ თავი კედელს მიახალა და დატრაუმირდა. მოთავსებული იქნა სასწრაფოთი საავადმყოფოში. სასამართლო ექსპერტის დასკვნას ელოდება წოლით. რას გვიპასუხებთ? პასუხად. ბრწყინვალე სტილია დაცული. სამცველი მაგარითად ჭირდება. 228 მუხლის მეორე ნაწილი გიდგება. ბოროტი ხულიგნობა. 2-დან 5 წლამდე. თქვენ ერთი რამ გამოგრჩათ? რა გინდა? იმ საღამოს მეტრო დიდუბესთან დავტრამვირდი და საავადმყოფოში მომათავსეს. ხოცმე ყავს? მერე. ეგ ყველაფერი მერე იყო. რა მერე? აი ხომ ხედავ. ყოველს მოკლე ფეხები აქვს. შენ სახლში იყავ. მეზობელი მარტოხელა დედაშვილის ცემე ხულიგნობის გამოყენებით. თრალმა ბავშვს თავი გაუტეხე. მერე შეგეშინდა და გაიქეცი. სადმე შეიძლება გამოვიდე ჟესტს, როცა მირბოდი. როცა ელეონორა ჰამლეტის ასული ყვირო და მილიცია. მაგრამ თუ გინდა იცოდე, შენ თვითონ მიიყენეს ხეულის მსუბუქი დაზიანება. ძალიან რომ შეგეშინდა. რომ მერე საავადმყოფოში დამალულიყავი. მართლსაჯულებას. რა მივიყენე? თავი დაიჭერი რა. ეგეთ ცალკე მუხლია. თქვენ ჯანმრთელი ხართ? პოლიპები მაწუხებს. შენ ქურდები აშაღირე, იქ რო შეხვალ, ციხეში. მეზობლებს რაღაც უშვებით. მეზობლები სწორად აჩვენებენ. ეძინათ და ესმოდათ, მილიცია. 10-11 საათზე როგორ ეძინათ? ვა, შენთან ჩამოვლენ და კითხავენ, ვაჟაჯან დავიძინოთ თუ არა. უნდათ და ეძინათ. საკმარისია. მეც აღარ შეგაწუხებთ. შენ მე რა უნდა შემაწუხო? ქალაქიდან არ გახვიდე. შენი საქმე, მოსაკლევად, მე მაქვს ჩაბარებული. აბა. ახონს. კომოცია უწერია ანამნეზით. ანალიზები აუგეთ, არც მათ არც გასინჯომ, არ დადასტურა ანამნეზი.
ბავშვმა ის დავტოვეთ დედის დაჟინებული თხოვნით. ველოსიპედიდან არის გადმოვარდნილი მაინც. რატომ? მარტო ხდა დედა. ბავშვი სოფელში მინდა დავიყვანო სამსახველი დავეთხოვო და თხოვა კომოცია ჩამეწერა. ეგ ტყუილია, საქმე სერიოზულია, მაგ ბავშვის ცემას მე მაბრალებენ. მილიცია აჩარეული. უკასრავად არ ვიცოდი, მეგონა? მე არ ვიცი თქვენ რა გეგონათ, ბავშვი ჯანმრთელია? ეხლა სადღაც დარბის. ხო და ისე მოიქცეთ როგორც სინდისი გიკარნახებთ. ნახვამდის. დავწეროთ მაშინ რომ 16 წელია რას მაგბინაში ჩაწერილი ხართ. მთელი ამ ხნის მანძილზე მეზობლები გეტავებიან მაგბინას უკანონოდ. ამოვწიოთ საბუთები და მიმართოთ განცხადებით. ახლა რა გარკვე? მართლა დაუწვენია სამართყოფოში. ტვინის შერყევის ნიშნები გაუთამაშიათ, ბიჭმა აღებინაო. მაგრამ ანალიზებმა არაფერი არ აჩვენა. ამას ძიებისთვის მნიშვნელობა არა აქვს. ტენდენციას გააჩნია. კომოციას დიაგნოზით დააწვინეს, ხო? კი, ანამნეზით. 21 დღეს უმიზნებენ წოლას. 228 მუხლის მეორე ნაწილი. ბოროტი ხულიგნობა. სხეულის მსუბუქი დაზიანებით ან შეიძლება ნაკლებად მძიმეც მოახერხონ თუ დრო ეყოთ. სწორად უთქვამს ჯაგარბექს. ხო, ექიმი? რა ვიცი. ფული ეკნება აღებული. ბავშვი უნდა გამოწეროს და ფული უნდა დააბრუნოს თუ ჭკუა აქვს. ასე ყველას დაჭერა შეიძლება. შეიძლება თუ მოინდომა კაცმა ან ქალმა. ფრთხილად იყავი. ასე სერიოზულია? შენ გებრძვიან. დასკვნები აქედან გამოიტანე. დიახ, მამალაც. მამა შენ ახლა მომისმინე. გახსოვს სექტემბერში რომ დამირეკე. შენთანაც ვიყავ. ო ისევ ბინაზე. უკანონოდ ცხოვრობდა ამ ხნის მანძილზე? ეხლა უკვე მოასწრო გაფორმება. ესე იგი მე ბებიის ბინაში არ დამაყენეს და ეგ ამ ხნის მანძილზე ჩაუწერლად ცხოვრობდა. რა განცხადება? საჩივარი აღმასკომში ჩემზე. აх, თქვენთან. ვინ აწერს? ო, კარგი რა, ხვდები. ნახვამდის. ო, ფრთხილად ვიქნები. შარო საიდან მოდიხარ? შენი ბიჭო სახში ამ გათახსირებულმა ბავშვი მოვიკლა კინახან. დასიცხლიანებული დავაწვინე სამოწყობში და არ მივარდნილა დღეს ეს ხეცი ეს ნადირი ესა. ავადმყოფი ბავშვი გამოაგდებინა ექიმებსა. მათადე შენა რკინის ქალამაც შავიცმევ და მე ხალი არ ვიყო. ლოლით არ ვიყო სულსიძე თუ შენი თავი არ დავაჭერინო შენ ხეცო. შენ გათახსირებულო შენა. შენ რა გაგიჟდი ლოლიტა? მეზობლების მაინც არ გწვენია? ქალთა კომიტეტში მოსკოვამდე ჩავალ მათადე თქვენა. ხდება ვაჟა, ვერაფერი ვერ გამიგია. რა ხდება? რას ხულიგნო ბიჭო შენაკა? უპასუხე, უპასუხე. შედამყალო შენა. მინამ ზემოთ კაცი ყავს, ეგრე უნდა დავჩაგროთ. მარტო ხელა უქმნო დედაშვილი შედამყალო შენა. ბავშვა და ქალს მოერია შეოყოლაყო შენა. თქვენ რა ყველანი გაგიჟდით? ლოლიტა, ვინცემა შენი სოლიკო? აბა მაჩვენე. აუგზანდით, რა გნებავთ? აი ახლა კისერს გამოგჭრი. ვაჟა! შემართლა დაბა. ყველაფერი ჩვენთან დასწრებით ჩაიდინე. ამ ხელა კაცს ჭკუა არ აქონია. თერიეთო ჩამყინე
მიყლავდა. ბავშვი შატლახი ეს დამპალე. ნაბიჯვარი ესა შე დამპალო შენ თვალებს ამოქხრი შე დამპალო შენ ნაბიჯვარი. შენ ნაბიჯვარი შენ. მე შენ გიჩვენებს ევსა. მე შენ გიჩვენებს ევსა შე დამპალო შენ. მეტი მოწმენდი. ჩვენ ახლა ვარ, შენ ახლა ტაქსით წამო. ეგრეა, ზაკ. რამესნით შეუვალეთ სახლში. ცოლი შემიშინა. მე რეკ საკმარისია იმისათვის რომ ბავშვს დაუუტრიალოთ. მე დანა არ მდებია. სპორტული პიჟამა მეცა უჯიბო. ესე იგი ამტკიცებთ რომ დანა ბინაში შევარდნილმა იქ აიღეთ. გააგზავნეთ დაგეთ. მას დანა იქ აიღეთ. დანა არ ამიღია. წავართვი. ოპერატიული ჯგუფი ლეიტენანტ ბახუტაშვილის მეთაურობით ჩვენებას იძლევა რომ დაკავებისას თქვენ დანა ხელში აღმოგაჩნდეთ. ამაზე რა სიტყვით? სიმართლე გითხრათ, ბახუტაშვილის ჯგუფი ვერაფერს ვერ აჩვენებს. დადგმული იყო ყველაფერი. დანა კი სოლომონს წავართვი. იმიტომ მეჭირა ალბათ ხელში. ზუსტად არ მახსოვს. ლელო, იმის ვაჟკაცობას კი არ ყოფნის აღიარო დანაშაული. ლატირაკზე დანითი კაცები და თავი კაცი გონია. მე თქვენ საერთოდ არ მოგცემთ ჩვენებას. ამას რა ეტყულა მასწავლებლობის. პირწავარდნელი გარეწარია. მე შენ მთელ წარსულს ამოგიკეკავ. კაცი არ ვიყო. რკინის კალამნების ჩაცმა არ დაგავიწყდეთ. მამა აბრამის ბატკნად მოგავს თავი. ჩვენებებს კი შეიძლება თითქოს პირველად არ ახარ პასუხისგებაში. უბრალოდ შენზე ჭკვიანი ვარ. მე შენ ნიღავს ჩამოგახევ. და ნამდვილად პატიოსებას. ასერით გაამწარე. ჩემი არსებობით. შენ არ მიმტკიცებდი ბინა შენია. გასაღები ხელში გაქვსო, შენ არ მიმტკიცებდი? მთელი ქალაქი ეხმარებოდა. წერლების მდივანი, დეპუტატები, რამე. განცხადებას რომ მაწერინებდი, შენ არ ჭიკჭიკებდი, შენ არ მიმტკიცებდი, ციხეში ამოვალპობო. ვეღარც ერთი ტვინის შერყევის ცნობა გააკეთე. რა უნდოდა? ეხლა ჩემთან ჩხუბობ, არა? ერთი შენი მილიციაში მომყვანი დამანახა ისე შორიდან. ტვინის შერყება რად გინდოდა შენ თვითონ ტვინს შერყეულო, დანით ხელში დაგაჭერინე და მაგის გაშვება იქნებოდა? ცხვირიდან გადენიცოდე იმ აყუც. შენენა დაიმოკლე. მე ვიცი შენ რასაც დაგიმოკლებ, შე ჩათლახო შენა. საქმე ძიებაში შეწყვიტე, ხო მალანია? რამდენი დაჯდარით, ყო? შენი უფროსიცა და ბრძანდება. მივლინებაშია. მაშინ დამეთესა არა, როცა მჭირდებოდა. აი მერთი ძმისური არ წამიწდეს თუ ცხვირიდან არ გადინოთ. მაგის ცოლსაც რომ ჩავთავ საქმეში, მაშინ მიყუროს, აეგრე გადაეცი. ერთი სირისიანის გულის თვითონ ოთახს ავკარგავ. ქალაქის პროკურატურა ჩაერია. წერლები, დეპუტატები მოგვერენ. იმ ნაჭღაბნებისათვის? წერლად ითვლება მაინც. ჩვენთან ერთი მოთხრობას რომ დაბეჭდო, საზოგადოება სახელმწიფო გაფასებს. საზოგადოება არა ისა კიდე. ფული დახარჯა ლობიომა ფული. მეზობლები ვირთხები ამყავდნენ გამოჭერილები. დანიანა დავაჭერინე ხელში და მაგის გაშვება იქნებოდა? ისდან არ დაუტკიცდა. ბახუტაშვილის მილიციელებს შეეშინდა და გადათქვეს ადრინდელი ჩვენება.
არაგუშთა ლობიო. რა იქნება ხუთაშვილს? რა იქნა და ეცოტავა მაგასაც. ოხ, ქალი არ ვიყო. ლოლიტა არ ვიყო ცურცი და თუ მოსკოვს არ ჩავიდე. რკინის ქალამაც შავიცმე და დედა. ოლჩი! მამე ვინღა მიპატრონებს. ვინ დავიდგება გვერდითა. ამოტოლა ქვეყანას მე მარტოკამ როგორ უნდა ვებრძოლო. ერთი ძმა მყავდა და ისიც მომიკლეს. მეც ხომ მინდა ცხოვრება. სულ გადაღლებული უმაქვს ყოფნა. ეს ბიჭის დასაბინოებელი მყავს ხელზე და იმოდენა ფული ვესადა მაქვს რომ ყოველს ხელში გაძლივოთ. როგორ გაჩერდი? დავშვიდი. სხვა გზებიც არსებობს. ეგზადაბერი შენი შიშით მაგმინაში არ გაჭეჭანდება. ეგენიც დღეს სხვა გავლენ მაქედან. რომ არ წავიდნენ? ეგე უბნები წავლენ აუცილებლად. მე მაინც მერჩივნა ციხეში მჯდარიყო. უფრო დამშვიდდებოდი. კარგი გეყოფა. ზედმეტებს ნუ მოითხო. ბინაკი დაჭირა არა. ხომ ხედა ვერ გამოგდის. ეგეც გონს მოვიდა. მოეშვი. კალმისტარი და ფურცლები რომ შემოვიგზავნე, შენ გეგონა მართლა დავწევდი რამეს? ეგ ვისჭირდება. კაცი პროდუქტი ყოფილა თურმე დროის. ეგ აქ არავის არ ჭირდება. მე მჭირდება. შენს მეგობრებს, ხალხით ხომ არსებობს? ხალხი ლოლიტა. სულში იმდენი ჭუჭყი დამიგროვდა. დაიწმინდება როდესმე არ ვიცი. დაიწმინდება.